აღმოსავლეთ პარტნიორობის შედეგები და ევროკავშირ საქართველოს სამომავლო ურთიერთობები, ეს არის ის ძირითადი საკითხი, რომელიც ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით გამართულ კონფერენციაზე განიხილეს. ამასთან შეხვედრაზე 24 ნოემბერს ბრიუსელში ჩატარებულ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის შედეგები შეაფასეს ხელისუფლების, საელჩოებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა. მოლოდინები განსაკუთრებით საქართველოს, რომელსაც აქვს განსაკუთრებული პროგრესი ევროინტეგრაციის გზაზე, შეიძლება ჰქონდა მეტი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა და ლიდერებმა ევროკავშირის წევრი ქვეყნების დააფიქსირეს მხარდაჭერა ევროპული მისწრაფებისა და არჩევანისადმი. ის, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა ინარჩუნებს თავის ფორმატს და გრძელდება, ეს ძალსახად მნიშვნელოვანია და ალბათ კარგია, იმიტომ რომ ამის ესე დაყოფა მეგონი არ იქნებოდა სწორი. რაც შეეხება მეორე მხრივ ჩაწერას ევროპული პერსპექტივასთან დაკავშირებით, ამის მოლოდინი რეალურად ამ ეტაპზე არ იყო, იქნება გამომდინარე, რომ უშუალოდ ევროკავშირში კონსენსუსი ამ თემაზე არ არსებობს.